ერთი ამბობდები გამგებლობაზე ვრჩელობდეს, მაგრამ მეორეა რომ თუკი შემოდის ინფორმაცია რომ ერთი შტოს წარმოადგენდა ხელისუფლებას, მეორე შტოს წარმოადგენდა ახორციელებს ზეწოლას. კერძოდ საუბარი იყო აჭარის ახალი მთავრობის თავმჯდომარის ბატონი ხაბაძის მიერ დაბარებაზე ადგილობრივი თვითმმართველობის გამგებლობის წარმომადგენლებისა გამგებლებისა კერძოდ და მათთვის მოთხოვნაზე და დაწერილ დასხადებად. ეს არის ზეწოლა ერთი შტოსი მეორე თვითმმართველობაზე კერძოდ. ესეთი რამე არის გაუშვებელი. რა თქმა უნდა, ამას უნდა გადამოწმება ამ კომიტეტის მოლია გაერკვა სამაშტო და ასეთი რამე ხდება. ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციით არჩეული თვითმმართველობა ფუნქციონირებს 2014-მდე, ანუ ახალი თვითმმართველობის არჩევნებამდე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თითოეული ჩვენგან ეს უზენაესი მოვალეობაა, რომ აი ამ ადამიანების უფლებები იყოს დაცული, რომ თვითმმართველობა ნორმალურ პირობებში, ისე როგორც ეს ქვეყნის კანონმდებლობით არის განსაზღვრული, ფუნქციონირებს. ნახოთ, მე ვფიქრობ და იმედი მაქვს, რომ ამას შესაბამისი რეაგირებები მოყვება თვითმმართველობის კომიტეტიდან. მე ეგეთ ფაქტი არ მინახია და ამიტომ შეგურნებით კითხვა დაუსვიროს. თქვენზე მოხდა მეთქი ზეწოლა. არა, მე თვითონ გავცემ პასუხს, რაღაც ძალიან ზედი ბაშკაცური პასუხი იყო. ხოდა ამიტომ მე არ მჯერა რა ეგეთი რამე მისმენ. მე ჩემ თვალით არ მინახავს, არ გამიგია. დაზარალებული არ მინახავს, ხო შეიძლება ადამიანი გამოვიდეს ვინმე, გინდა საკრებულოდან, გინდა ეს დეპუტატი უმცირესობიდან, რო კითხო ისე, ყველა ვაჟკაცები არიან, ძალიან მაგარი ვაჟკაცები არიან და გამოვიდეს და თქვა, რომ ჩემზე იყოს ზეწოლა და გავეცი პასუხი, არ წავედი, ან არ მოვედი. რაღაცა ვიღაცები, რაღაც იმებზე ლაპარაკობენ, რომ ვიღაცაზე ზეწოლა, რაღაც მითიურ ზეწოლებზეა საუბარი და არ ვიცი, მე არ მენახია და თუ რამე დადასტურდება, მეც წინააღმდეგი ვარ ნებისმიერი ზეწოლის. Ну, რასაც უმცირესობის წარმომადგენლების ზეწოლას უძახიან, ეს არის ბუნებრივი პროცესი. არსებობს პოლიტიკური ლოგიკა, რომ ბალანსები ადგილობრივ ხელისუფლებებში იგივე გახდეს, რა ბალანსიც არის პარლამენტში და რა ბალანსიც არის თავრობაში, ანუ ადგილებზე მარტო შეუძლებელია. ამიტომ უნდა გითხრათ, რომ ამ პროცესების შედეგად მივიღეთ, რომ საჩხერეში, ჭიათურაში, ბორჯომში, ახალციხეში უკვე ადგილობრივი ხელისუფლებები შეიცვალა ყოველგვარი ზეწოლის გარეშე. ეს არის ადგილზე თვითონ გადაწყვეტილებები, რომელსაც ღებულობენ საკრებულოს წევრები. ასეთი პროცესები მიმდინარეობს ძალ საქართველოში და ამას ისინი ვერსად ვერ გაექცევიან. რაც შეეხება კონკრეტულ ზეწოლას, თუ კი ვინმეს ემუქრება, ან ვინმეს გავშათ რაღაცა ნათესავის დაპატიმრებით აშინებს, როგორც ამას თვითონ ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა, ან სამსახურიდან განთავისუფლებით, ან სახლის წართმევით, ან ბიზნესის წართმევით, თუ ასეთი კონკრეტული ფაქტები არსებობს, ეს ფაქტები უნდა დაასახელონ, ღიად უნდა თქვან და რა თქმა უნდა შესწავლა მომხდება. რაც შეეხება ბატონ ხაბაძესთან მიმართებაში, როდესაც ისინი ამბობენ ზეწოლა განახორციელა გამგებლებთან, მე დღეს ეგრეთ წოდებული დაჩაგრული გამგებლების წავიკითხე ინტერნეტში გამონათქვამს, სადაც ვქეს, რომ სტრიქონებს შორის გვამძნობინა, რომ უნდა წავსულიყავით, ეხლა ეს არ არის ზეწოლა და არ გამოდგება ეს იმის საილუსტრაციოდ, რასაც ისინი აცხადებენ.